აი როგორ უნდა დაიკლო მუცლის ცხიმი. ასევე ფეხებზე, ზურგზე, სახეზე და ნებისმიერ ადგილას არსებული ცხიმი. მაგრამ პირველ რიგში, აი რა არ უნდა გააკეთო. შენ არ გჭირდება რაიმე განსაკუთრებული ან სპეციალური ვარჯიში იმისათვის, რომ სხეულის რომელიმე კონკრეტული ადგილიდან დაიკლო ცხიმი. შენ არ უნდა გააკეთო რაიმე კონკრეტული დიეტა იმისათვის, რომ დაწვა ცხიმი სხეულის რომელიმე კონკრეტული უბნიდან, რადგან ერთადერთი გზა იმისათვის, რომ სხეულის ნებისმიერი ადგილიდან დაიკლო ცხიმი, არის ის, რომ მოაწესრიგო შენი კვების რაციონი და შექმნა კალორიების დეფიციტი. ასე რომ თუ ვინმე სხვანაირად გასწავლის, ან ცდილობს, რომ სხვა რამე მოგყიდოს, ის გატყუებს. რადგან მხოლოდ შენი ორგანიზმი ირჩევს თავდაპირველად საიდან მოიშოროს ცხიმი. შენ არ შეგიძლია ამის არჩევა. ასე რომ შენ უნდა შექმნა კალორიების დეფიციტი, უნდა იქონიო მოთმინება და გარკვეული პერიოდის შემდეგ შენი პრობლემური ზონებიდანაც წავა ცხიმი. როგორც ყოველთვის, გამოიწერე ჩემი ინსტაგრამი, ხოლო თუ გჭირდება პერსონალური დახმარება, მომწერე პირადში..